Eriთა მამისათა, დაძისათა, დაწმინისა სულისათა, ჩვენთან არის ღმერთი. გულითადაც მოგილოცავთ დღევანდელ დღეს მოგეხსენებათ არის ხსენება ორი დიდი მოღვაწისა, სხვადასხვა ეპოქაში მსხოვრებ ადამიანების, მეოთხე საუკუნის უდიდესი კაბადოკიელი მოძღვრის, წმინდა მამის ერთ-ერთი მართლმადიდებლობის სვეტის გრიგოლ ღვთისმეტყველის ხსენება გახლავთ და მეორე უკვე ჩვენ დროში შეიძლება ვთქვათ მსხოვრები და მოღვაწე გაბრიელი ქიქოძე, ასევე უდიდესი მოღვაწე, რა თქმა უნდა, იმ რანგის ღვთისმეტყველი და მოღვაწე არ არის, რაც გრიგოლ ღვთისმეტყველია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გრიგოლ ღვთისმეტყველზე შეიძლება ვთქვათ, რომ დგას მთელი მართლმადიდებლური ღვთისმეტყველება და თავად გაბრიელიც ქიქოძეც მის ღვთისმეტყველებას ეწაფებოდა და იზიარებდა და ცხოვრობდა ამით. განსხვავებული მოღვაწეები არიან თავის მხრივ უღირსეულესი ადამიანები, მაგრამ რანგით, რა თქმა უნდა, უდიდესია გრიგოლ ღვთისმეტყველის შედარებაც, რა თქმა უნდა, არ შეიძლება. აი სწორედ გრიგოლ ღვთისმეტყველთან დაკავშირებით მინდა დღევანდელი ჩვენი საუბარი წავმართო. ჩვენ ადრეც გვითქვამს, როცა კაბადოკიელთა შესახებ საუბრობდით, რომ ერთ-ერთი მათგანი არის გრიგოლ ღვთისმეტყველი. კიდევ შეგახსენებთ, რომ კაბადოკიელ მამებში იგულისხმება სამი მოძღვარი. ესენი არიან ბასილი დიდი, გრიგოლ ღვთისმეტყველი, მეგობარი და თანამოსაგრე ბასილი დიდისა და მისი ძმა, ესე იგი ამ ბასილი დიდის ძმა, გრიგოლ ნოსელი. უმცროსი ძმა, ასევე უდიდესი ღვთისმეტყველი, უდიდესი მჭვრეტელი და ამ სამ მოძღვარს ჩვენ ვთქვით ადრეც თავის თავადობა ახასიათებთ, თვითმდგომი ღვთისმეტყველები არიან. შედარება მათი ისე რომ ვინ უფრო დიდია ამ კაბადოკიელთა შორის არ შეიძლება, აი კაბადოკიელთა შორის არ შეიძლება შეადარო ერთმანეთს ეს მოძღვრები. შეიძლება სხვა მოძღვარი შეადარო გრიგოლ ღვთისმეტყველს, როგორც შევადარეთ ჩვენ, მაგრამ აი ისე რომ ბასილი დიდი ან გრიგოლ ღვთისმეტყველი ან გრიგოლ ნოსელი ერთმანეთზე დიდები იყვნენ, ესეთი რამე არ შეიძლება ვთქვათ, იმიტომ რომ როგორც მოგახსენეთ, თავიანთი სტილი აქვთ ღვთისმეტყველური არჩეული, ღვთისგან მინიჭებული ნიჭიერებასთან ერთად, უგანათლებულესი ადამიანები და ასე შემდეგ. აი სწორედ აქედან გამოვარჩევთ ჩვენ გრიგოლ ღვთისმეტყველს, რადგანაც არის დღევანდელ დღეს მისი ხსენება. ეს არის მეოთხე საუკუნის მოძღვარი. და თქვენ მოგეხსენებათ მართლმადიდებლობაში თვითონ ეპითეტი, ანუ საკუთარი სახელივით მინიჭებული ღვთისმეტყველი, ანუ თეოლოგოსი სამ ადამიანს გააჩნია მხოლოდ. პირველი ეს არის იოანე ღვთისმეტყველი, სახარების ავტორი, მოწაფე მაცხოვრისა და აპოკალიფსის ავტორი ასევე, მას უწოდებს მართლმადიდებელი ეკლესია იოანე ღვთისმეტყველად, ესე საკუთარი სახელივით არის ეს. მესამე ღვთისმეტყველი, ეს არის მე-11 საუკუნის უდიდესი მოძღვარი, უცნაური, სხვათა შორის და ალბათ ჩვენ გვექნება მასზე საუბარი სხვა დროს, ეს არის სვიმეონ ახალი ღვთისმეტყველი. თავისი მჭვრეტელობითი ხასიათის ჰიმნებიდან და ნაშრომებიდან გამომდინარე მას მართლმადიდებლობამ ასევე უწოდა სვიმეონ ახალი ღვთისმეტყველი. და მათ შორის, ესე იგი იოანე ღვთისმეტყველსა და სვიმეონ ახალ ღვთისმეტყველს შორის დგას გრიგოლ ღვთისმეტყველი. ასევე ძალიან რთული მოძღვარი, ლაკონურად მოლაპარაკი ამბიონიდან და ჩვენ გვექნება დღევანდელ დღეს საუბარი და ხაზგასმა, როგორი სტილი ჰქონდა მის საუბრებს და სწორედ აქედან გამომდინარე, რომ პირდაპირ ხედავდა ზეციურ სამეფოს და იქიდან შეძლების დაგვარად მატერიალურ სიტყვაში, როგორც კი შეიძლებოდა დატევნა ყოფილიყო ამ ჭეშმარიტებისა, შეძლების დაგვარად გადმოსცემდა ადამიანებს და შემდგომ დროინდელი მოღვაწეები, განსაკუთრებულად მაქსიმე ამხსარებელი, ურთულესი თავის მხრივ მოძღვარი, რთულ ადგილებს ურთავდა კომენტარებს გრიგოლ ღვთისმეტყველის ნაშრომებზე. იმდენად რთულად და ლაკონურად იყო გამოთქმული ის შინაარსი, რაც გრიგოლ ღვთისმეტყველთან ჩვენ გვხვდება. ესე იგი, აი სამი ღვთისმეტყველი ეკლესიის წინაშე
იოანე ღვთისმეტყველი, გრიგოლ ღვთისმეტყველი და სვიმონ ახალი ღვთისმეტყველი. რა თქმა უნდა, სხვა მამები ავიღოთ დაუშვა წმინდა დამასკელი იოანე, ან ავიღოთ მაქსიმე ამსარებელი, ან სხვები პალამა ავიღოთ და უამრავი უდიდესი მოღვაწე და ქადაგებელი და ქრისტიანი ადამიანი წმინდანები. ესენი რა თქმა უნდა ყველა ღვთისმეტყველნი არიან, რაზეა საუბარი, მაგრამ ამ რანგის ღვთისმეტყველები არ არიან. ანუ ისინი თავიანთ განათლებულობასთან ერთად ღვთისმეტყველებდნენ. აი ეს ადამიანი გრიგოლ ღვთისმეტყველი, როგორც მოგახსენეთ, ისეთ რამეს ჭრედდა, რაც მისი ორიგინალური ნათქვამია. ორიგინალური ბიბლიიდან მოცილებულს კი არ ნიშნავს, რაღაც ერესულ გამონათქვამებს კი არ ნიშნავს. რა თქმა უნდა, წმინდა წერილით ხელმძღვანელობდა, მაგრამ სულ სხვა რეალიებს ხედავდა და სწორედაც აქედან გამომდინარე ეწოდება მას ჭრედელი ღვთისმეტყველი და არა რაღაცა მუდგანათლებულესი იყო, რა თქმა უნდა, წმინდა გრიგოლ ღვთისმეტყველი სხვათა შორის ჩვენ ადრეც გვითქვამს და ეხლაც გავიმეორებ, რომ კაბადოკიელები ზოგადად და მათ შორის ყველაზე ერუდირებული გრიგოლ ღვთისმეტყველი, ფილოსოფოსი, ესენი ყველანი იყვნენ პროფესორები ღვთისმეტყველების და წარმართული ფილოსოფიისა. ეს უბრალო მარტო წმინდანები კი არ არიან, ჩვენთვის რო წმინდანები, ესენი არიან ამავე დროს იმ დროის ყველაზე ერთ-ერთი გამორჩეული განათლებული ადამიანები. და ცნობილია გრიგოლ ღვთისმეტყველის ცხოვრებიდან, რომ როდესაც ბასილთან ერთად, ბასილი დიდთან ერთად, როცა სწავლობდნენ ათენის აკადემიაში, მოიარეს მათ მთელი ეს განათლების ცენტრები პალესტინაში, ალექსანდრია და ბოლოს ათენში დაამთავრეს წარმართული ფილოსოფიის აკადემია. წარმოიდგინეთ, ესე იგი, ქრისტიანი ადამიანები ჩადიან ათენში და იქ სწავლობენ ზედმიწევნით ფილოსოფიას წარმართულს, ეს ქრისტიანი ხალხი. და ცნობილია გრიგოლ ღვთისმეტყველთან დაკავშირებით, რომ როდესაც ბასილი დიდი წამოვიდა და დაამთავრა აკადემია, გრიგოლ ღვთისმეტყველს სთხოვენ ათენელი წარმართი სტუდენტები, ფილოსოფოსები, რომ დარჩეს მათთან, რათა ლექციები წაუკითხოს წარმართულ ფილოსოფიაში. და ბასილის თხოვნით რჩება რამოდენიმე ხანი გრიგოლ ღვთისმეტყველი და ლექციებს უკითხავს წარმართებს წარმართობის შესახებ. აი რა მდგომარეობა უნდა ყოფილიყო, წარმოიდგინეთ და ამავე დროს უდიდესი რწმენა, უდიდესი ღვთისმჭრეტელი ადამიანი, როგორი სინთეზი უნდა ყოფილიყო ამ ადამიანში, რომ მხოლოდ განათლებულობა, წიგნიერება კი არა, მთელი ცხოვრება სწავლობდა. ჩვენ ადრეს ვთქვით, რომ არაფრის ესეთი პრაქტიკული ცხოვრება არ იცოდა გრიგოლ ღვთისმეტყველმა. წიგნი და როგორც თვითონ ამბობს, ორი გზა ჰქონდა ჩვენ, მე და ბასილს არჩეული. ერთი იყო უდიდესი გზა ტაძრისთვის, ტაძრისაკენ და მეორე ცოტა დაკნინებული, ეს იყო ჩვენი პროფესორ მასწავლებლებისკენ მიმავალი გზა. და კარგი გაგებით ერთმანეთს ვეჯიბრებოდით ცოდნაში. აი ეს ადამიანები ჩაუდგნენ ეკლესიას მეოთხე საუკუნეში. და რა მოახდინეს ამ ადამიანებმა, ზოგადად ბასილი დიდმა და გრიგოლ ღვთისმეტყველმა ნოსელთან, რა თქმა უნდა, ერთად შექმნეს კაბადოკიური სინთეზი ღვთისმეტყველებაში. რას ეწოდება, რას ქვია კაბადოკიური სინთეზი? კაბადოკიური ღვთისმეტყველება არსებობს, ზოგადად ესეთი ტერმინი. რას ეწოდება კაბადოკიური სინთეზი? სინთეზი კაბადოკიური ეწოდება ისეთ მოძრაობას, თუ მოძრაობა ეწოდება, რომელმაც დააკავშირა რწმენა ბიბლიური, მარტივი რწმენა ადამიანებისა, რომელიც საკმარისია ცხონებისათვის, რა თქმა უნდა, მაგრამ ლიტონი ადამიანების მხედრია მხოლოდ რწმენითი მდგომარეობა ამბობენ ეს მოძღვრები. მეორე მხარე წარმართი ადამიანები, რომლებთაც არ ესმოდათ რწმენა, რა იყო რწმენა? ფილოსოფოსისთვის, აი რომელსაც მოგახსენეთ, ასწავლიდნენ გრიგოლ ღვთისმეტყველი და ბასილი დიდი, არ ესმოდათ რწმენა რა არის. მათთვის ყველაფერი უნდა ყოფილიყო ლოგიკურად დალაგებული. სხვაგვარად წარმოუდგენელი იყო მიღება ამა თუ იმ რაღაცა დებულებისა. ფილოსოფია ამით არის ნიშანდობლივი, რომ თუ ახსნა განმარტება არ მოყვება რომელიღაც დებულებას, მიუღებელია, როგორც მათემატიკაში. თუ დებულება არის ამოუხსნელი, ესე იგი ეს არ არის სწორი ფორმულა და ასე შემდეგ. იგივეა ფილოსოფიაში. აი ზუსტად ესეთი
ფილოსოფოსები, რომლებიც რწმენას არიღებდნენ ბიბლიურ რწმენას და მეორე მხრივ რწმენითი ადამიანები, რომლებიც მეორე მხრივ გნოზის, ანუ ცოდნას არიღებდნენ, კაბადოკიელმა მამებმა, მათ შორის უდიდესმა გრიგოლ ღვთისმეტყველმა დააკავშირა ფილოსოფია წარმართული, ჩაუყენა მსახურად რწმენას. და თვითონ ამბობს გრიგოლ ღვთისმეტყველი, რომ ჩემი ცხოვრება, მთელი ცხოვრება ჩემი დავუთმე მე განათლებულობას, სხვა საქმე არაფერი მეკეთებია მე. და ბოლოს უკვე დავაგდე ეს უდიდესი რამ ღვთის ფერხთა წინაშე, დიდი ღმერთის ფერხთა წინაშე დავაგე. რადგანაც მსახურებაში ჩააყენა ეს მისი უდიდესი განათლებულობა და წარმოუჩინა ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ წარმართებს უჩვენა, რომ მარტო მდაბიო ხალხი კი არ შეიძლება რწმენით მოსილი იყოს. არამედ თქვენს ფილოსოფოსები შეგიძლიათ, რომ ჩვეულებრივად იყოთ რწმენითი ადამიანები, რწმენა ცოდნით და ცოდნა რწმენაში გამდიდრებული. და ასე შემდეგ. აი ეს მოახდინეს. რა თქმა უნდა, კაბადოკიელამდე ამის მცდელობა იყო. ჩვენ ხვდებით მაგალითად მეორე საუკუნის უდიდეს ფილოსოფოს ღვთისმეტყველებს, რა თქმა უნდა, მაგრამ ამ რანგის ღვთისმეტყველები არ იყვნენ ესენი. არც იუსტინე ფილოსოფოსი, არც სხვები და სხვები. აი ორიგენე მაგალითად ეცადა ამის სინთეზის გაკეთებას. ერეში ჩავარდა სამწუხაროდ. ეს უდიდესი განათლების კაცი, მანამდე მცხოვრები, კაბადოკიელებამდე მოღვაწე, ეცადა რომ რწმენა და ცოდნა შეერთებინა, მაგრამ ცოდნაში უფრო მეტად გადავარდა ვიდრე რწმენაში. და ამის გამო მეხუთე მსოფლიო კრებაზე ანათემა დაიმსახურა, რადგანაც პლატონური ფილოსოფია, მთელი რიგი საკითხები უნდა შემოეტანა ღვთისმეტყველებაში და ეკლესიის წიაღში, რაც რა თქმა უნდა უარყოფილია. აი სინთეზი ვერ მოახდინა ვერც ორიგენემ და გარკვეულწილად კლიმენტი ალექსანდრიელიც მანამდე მოღვაწე, ისიც ეცადა, მაგრამ ისეთი როგორც შექმნეს ამ სამმა უდიდესმა მოღვაწემ, ვერანაირად ვერ შეძლეს მანამდე მოღვაწე ადამიანებმა, თუმცა მცდელობა რა თქმა უნდა, როგორც მოგახსენეთ იყო. ეხლა თავად გრიგოლ ღვთისმეტყველის სტილთან დაკავშირებით. ზოგადად აი ჩვენ ვამბობთ, რამხელა დიდი კაცია ეს ღვთისმეტყველებისათვის. ვერ ვიტყვით, რომ ნაყოფიერი მწერალია. ვერ ვიტყვით, რომ აი მაგალითად იოანე ოქროპირის ტომები გამოდის ახლა, თქვენ თუ ადევნებთ თვალს, მთელი რიგი ტომები ითარგმნა ქართულად, დაახლოებით 20 ტომია უკვე გამოსული და კიდევ უამრავი სათარგმნია და მთელი ამბავი. ეს ყველაფერი არის ქადაგებები იოანე ოქროპირისა. ამდენი ტომები არ ეკუთვნის გრიგოლ ღვთისმეტყველს. გრიგოლ ღვთისმეტყველს რამოდენიმე შეიძლება ტომი, 5 ტომი შეიძლება შეავსოს და მეტი არ აქვს. ძირითადი იმ ტომებიდან მაინც ქადაგებებია, იმიტომ რომ ეს მოძღვრები ვერ იცდიდნენ იმისთვის, რომ ეწერათ რაღაც. რა თქმა უნდა, წერდნენ, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში, რადგანაც მრევლი იყო საპატრონო და პატრიარქები იყვნენ ეს ადამიანები, მთავრები და ეპარქია ებარა და უამრავი საფიქრალი და საზრუნავი იყო. შესაბამისად, რასაც ამბიონიდან წარმოთქვამდნენ ხოლმე, იმის გადახედვასაც კი ვერ ასწრებდნენ ხშირ შემთხვევაში, თუ რა თქვეს და ასე შემდეგ და იწერდა ადამიანი, რა თქმა უნდა და იქიდან გამომდინარე შემოგჩა ჩვენ გრიგოლ ღვთისმეტყველის ეს ლაკონური სიტყვები. აი პირველმა ვინც შეხვდა ქართულად გადმოეტანა ძველი ბერძნულიდან გრიგოლ ღვთისმეტყველის ნაშრომები, ეს ქადაგებები და მისი უშუალოდ ნაშრომები, ეს არის ექვთიმე მთაწმინდელი, ეს არის უდიდესი ჩვენი მთარგმნელი, არა ერთგზის ხსენებული ჩვენგან და მეორე მთარგმნელი, ეს არის ეფრემ მცირე, წინა კვირას იყო მისი აღნიშვნის დღე. და ჩვენ ვილაპარაკეთ მასთან დაკავშირებით ზოგადად. აი ეს ორი მოღვაწე, სხვა მოღვაწეებიც იყვნენ ნაკლებად მნიშვნელოვანი, მაგრამ ყველაზე დიდები მაინც ქართულ რეალობაში აი ეს ორი მთარგმნელი გვევლინება. და ეხლა საინტერესო რა არის ახლა? წმინდა ეფრემ მცირე, როდესაც თარგმნის გრიგოლ ღვთისმეტყველს ბერძნულიდან, უდარებს თავად გრიგოლ ღვთისმეტყველის სტილს თარგმნელობისას, უпростоრად ორიგინალში როგორც არის და თარგმანს ექვთიმე მთაწმინდელისას მასზე გაკეთებულს. ესე ერთი მხრივ გრიგოლ ღვთისმეტყველის სტილი ორიგინალში ბერძნულში როგორ არის,
ამას აღნიშნავს და მეორე მხრივ ამ გრიგოლ ღვთისმეტყველის სამწერლობო ქადაგებლურ სტილს ადარებს ექვთიმე მთაწმინდელის ქართულ ნათარგმს და ამბობს ესეთ რამეს, რომ გრიგოლ ღვთისმეტყველის სტილი არის ლაკონური და ექვთიმეს სტილი არის ძალიან ვრცელი და ჩემი თარგმანი, ახლა რატო თარგმნის მეორე გზის ეფრემი? იმიტომ რომ სიტყვა სიტყვითი თარგმანი არ არის ექვთიმეს გაკეთებული. ექვთიმე ორიენტირებული იყო მრევლზე, რომ იმ პერიოდში ხალხმა, რომელმაც პირველად უნდა წაეკითხა გრიგოლ ღვთისმეტყველის ნაშრომები, ეს უდიდესი სირთულის მქონე ნაწერები, ამას ვერ გაიგებდნენ სიტყვა სიტყვით რო ეთარგმნა ექვთიმეს. და შესაბამისად იქვე, სადაც თარგმნის გრიგოლ ღვთისმეტყველს, ურთავს თავის განმარტებებს, რომ მეტად გასაგები იყოს ხალხისათვის. როგორც თავად ეფრემი ამბობს, ჩვენ ხალხს ექვთიმე მთაწმინდელი ზრდიდა მხლითა და რძით, ხოლო ახლა ეს ერი მოკენე ნიშნავს მთხოვნელი, საჭიროებელი, ხოლო ახლა ეს ხალხი მოკენე არს მტკიცისა საზრდელისაი. და თვითონ შემდგომში მე-11 საუკუნეში სიტყვა სიტყვით კალკირებულად შეიძლება ითქვას თარგმნის გრიგოლ ღვთისმეტყველის მთლიან ნაშრომებს, რომელიც ასევე, რა თქმა უნდა, არის უდიდესი მნიშვნელობისა და ურთულესი ფრაზეოლოგიისა და ტერმინოლოგიის მქონე. და ეფრემი თავის შესავალში თუ რატო თარგმნის იგი მეორე გზის ქართულად ექვთიმეს შემდეგ, ესეთ რამეს ამბობს, რომ ჩემი თარგმანები გრიგოლ ღვთისმეტყველზე გაკეთებულნი არ შეურიოთ ექვთიმეს თარგმანებს. რატო არ უნდა შეურიოთ? რადგანაც წარმოაჩენდეს ექვთიმეს თარგმანები ამ მამის სიტყვა სივრცელისა, ესე სივრცობა ამ სიტყვების რო წარმოაჩენდეს და განათლებულობასა ექვთიმისა მამისა ჩვენისა წარმოაჩენდეს ეს მისი თარგმანები, ხოლო ჩემი ესე თარგმანი წარმოაჩენდეს სიტყვა სიმოკლისა მამისა ჩვენისა გრიგოლისაო. რადგანაც გრიგოლ ღვთისმეტყველს ახასიათებდა აი სამი სიტყვა ახლა როგორი სტილი ახასიათებდა თავად გრიგოლ ღვთისმეტყველს, რომ ქართველმა გაიგოს. რადგანაც გრიგოლ ღვთისმეტყველს ახასიათებდა ღმრთისმეტყველებით და სიტყვათა მიფარულებაი. აი ეს სამი ტერმინი, სამი სიტყვა ღვთისმეტყველებით და სიტყვათა მიფარულებაი აღნიშნავს იმ სტილს, თუ როგორ საუბრობდა ეს ადამიანი ხალხისადმი, როგორ წერდა ზოგადად. მიფარულება ამ შემთხვევაში დაფარული კი არ ქონდა რაღაც. შეძლების დაგვარად, როგორც შეეძლო გადმოეცა მაქსიმალურად ის ზეციური მჭვრეტელობა, შესაბამისად გადასცემდა ხალხს. რასაც რა თქმა უნდა კომენტარები ჭირდება. აი ერთ-ერთი თეოლოგიური მისი ესეთი გამონათქვამი. თითქოს მარტივი, არაფერი განსაკუთრებული აქ არ არის, მაგრამ რო ჩაუღრმავდეს ადამიანი, მთელი კომენტარები ჭირდება მას, ამ გამონათქვამს. აი მაგალითად ერთ-ერთი გრიგოლ ღვთისმეტყველის ესეთი სწავლება. ჩვენ ახლა ვიცით სამყარო რო ღმერთმა შექმნა სიყვარულის გამო. ჩვენ ვიცით ეს, რომ ნაყოფი ღმერთისა სიყვარულის ნაყოფი ეს არის ღვთისმეტყველის შექმნა. ეს გასაგები ამბავია. მაგრამ რატო შექმნა ღმერთმა ღვთისმეტყველი? მეორენი სინათლენი, ანუ ანგელოზები და შემდგომ გამაერთიანებელი სულიერი და ხორციელი სამყაროსი ადამიანი. ესე იგი მეორე სინათლენი ჯერ ანგელოზები, ხოლო შემდგომ ადამიანი. რატო შექმნა ეს ყოველივე? და დასკვნა გრიგოლ ღვთისმეტყველის არის ესეთი. ღმერთმა იმიტომ შექმნა ეს ყოველივე, რადგანაც ღმერთი შურსაზე და აღმატებულ არს. ეფრემი ესეთ თარგმნის ამ სიტყვებს. ეხლა რო დაფიქრდეს ადამიანი, აქ არაფერი ისეთი განსაკუთრებული არ არის. რა მოხდა შურზე აღმატებული და იყოს რა უყო ჩვენ. მაგრამ რო დაფიქრდი ადამიანი, შურსაზე და აღმატებულობა მიზეზი ყოფილა ღვთისმეტყველის შექმნისა და რას გვეუბნება ამით
ღვთისმეტყველი ეს უდიდესი კაბადოკიელი მამა რომ ღმერთში რადგანაც შურიანობა არანაირად არ განიჭრიდება ნაკლებად შურიანი კი არ არის ამას კი არ ამბობს არამედ საერთოდ უშურველია თუ კი ადამიანი ჩვენი ყოფითი ადამიანი თუ კი უშურველი იქნება შეიძლება ღმერთის წყალობით მიაღწიოს ამ მდგომარეობას ადამიანმა მაგრამ ზოგადად ყველა მეტნაკლებად ვართ ამ ცოდვაში ხო აი ღმერთი ყოველ შურზე აღმატებული არანაირი შურიანობა რო არ აქვს რას ქვია შური შური ეხლა სულხან საბას განმარტების თანახმად არის წუხილის ზღვის სიკეთესა ზედა ეს მოგეხსენებათ თქვენ ესე იგი თუ აქედან ვიმსჯელებთ რომ შური არის ის მდგომარეობა როცა შენ არ გინდა სხვას გადასცე ის რაც შენ გააქვს მაშინ ღმერთი აღმატებული ყოფილა ნამდვილად რატო იმიტომ რომ გადასცა ის ძალაუფლება ადამიანს და ღვთისმეტყველი ამბობენ როცა გონიერი არსება ღმერთმა შექმნა რისკზე წავიდა საკუთარი თავის წინაშე რატო რისკზე რას ქვია რისკზე წავიდა პრობლემა დასახა საკუთარი თავის წინაშე ღმერთმა პრობლემა რაში მდგომარეობს პრობლემა მდგომარეობს იმაში რომ ადამიანს თუ ცხონება არ უნდა ღმერთი ვერ აცხონებს მას კი არის ყოვლის შემძლე მაგრამ თითქოს ყოვლის შემძლეობა იფარგლება ამით მისი ყოვლის შემძლეობა რისკის ქვეშ არის როდესაც ქმნის ადამიანს და როცა ანგელოზებს ქმნის გონიერ არსებებს როცა ქმნის რისკის ქვეშ დააყენა საკუთარი ყოვლის შემძლეობა და ამიტომ ამბობს წარმოიდგინე ამხელა კომენტარი ჭირდება ამას ხო შურსა ზედა აღმატებულობა რისკის ქვეშ დადგომაა ღვთის ყოვლადძლიერებისა იმიტომ რომ სწორედ ის გადასცა ღმერთმა ქმნილებას რაც თვითონ გააჩნია თავისუფალი ნება თავისუფალი შესაბამისად აზროვნება უკვდავება და უამრავი ის თვისებები რაც თავად გააჩნია შემოქმედს და ეს ყველაფერი გრიგოლის თქმით უშურველობის შედეგია თორე ცოტა შურიანი რო ყოფილიყო მე რომ მილიარდელი ვარ დაუშვათ მე სხვას რატო გაუყოფ დაუშვათ 6 და 7 თუ მაქვს მილიარდი რატო გაუყოფ სხვას ნახევარს რატო უნდა მივსე ის ხო ჩემნაირი იქნება და იქნება მე თავზე მომაჯდეს მე და დამთრგუნოს და დამჩაგროს რაში მაწყობს მე ეს ყველაფერი რატო უნდა დავაყენო ჩემი ძალაუფლება ფულის მიერი რისკის ქვეშ თუკი მე შემიძლია რომ ვიყო ძალა ხელმწიფე მთელი ცხოვრების განმავლობაში არ მივცემ რა თქმა უნდა სხვას შურზე აღმატებული არა ვარ მე აი ღმერთმა უშურველად გადასცა ყველაფერი ის რაც გააჩნდა გონიერ ქმნილებას აი პატარა გამონათქვამი წარმოიდგინე ჩვენ რამდენი ვილაპარაკეთ და გრიგოლ ღვთისმეტყველი მრევლის წინაშე იტყოდა იმიტომ შექმნა ღმერთმა სამყარო რომ იგი შურსაზე და აღმატებულად როგორც გინდა ისე გაიგე თუ კომენტარი ჭირდება რა თქმა უნდა და უამრავი თუნდაც მეორე გამონათქვამი ჩვენ ღმერთის არსების ნაწილები ვართ როგორ შეიძლება ესეთი რამე პირდაპირ დოგმატურად აღიარო მაშინ ღმერთები ყოფილვართ ჩვენ ბუნებითი თუ კი ღმერთის არსების ნაწილები ვართ ღმერთი ჯერ დაუშლელია როგორც შეიძლება ნაწილები კონდეს მას ამბობს ღმერთის ნაწილები ვართ და გაიგე ახლა როგორც გინდა შენ ამას კომენტარები აქვს მთელი რიგი კომენტარები მაქსიმესგან და კიდე სხვა მამებისგან მაგრამ ახლა ამას ვერ შევეხები ჩვენ მეორე სირთულეა ეს და ასე აი ესეთი მდგომარეობაა გრიგოლ ღვთისმეტყველთა მიმართებაში და ღმერთმა შეგვაწიოს ამ უდიდესი კაბადოკიელი მამის დღევანდელ დღეს ხსენება ერთიც ახლა გამახსენდა ზუსტად ამის გარეშე არ მინდა დავამთავრო ჩვენი საუბარი ძველ ქართულში არის კიდე ესეთი თარგმანი ეფრემისეული გაკეთებული გრიგოლ ღვთისმეტყველის სიტყვისა როდესაც გრიგოლ ღვთისმეტყველი ამბობს ეპითაპიას ესე იგი გამოსათხოვარ სიტყვას ბასილი დიდის დაკრძალვაზე წარმოიდგინეთ შენარჩუნებულია მისი სიტყვა როდესაც კრძალავს თავის უდიდეს მეგობარს ბასილი დიდს
და ამბობს ესეთ რამეს, თანამედროვე ქართულით ვიტყვი. ყველაფერი დიდი იყო შენში, გარდა ერთისა. მხოლოდ 7 წელი იყავი კესარია კაბადოკიის მთავარეპისკოპოსი. 50 წლისა იყო დაახლოებით ბასილი რო გარდაიცვალა, ახალგაზრდა გარდაიცვალა და წარმოიდგინე ეპოქა შექმნა ამ ადამიანმა და მღვდელმთავრობაში კი არ გააკეთა ეს საქმეები, რასაც ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ. ერისკაცობაში, მღვდლობაში და მე 7 წელი მხოლოდ იყავი ეპისკოპოსი, ამბობს გრიგოლ ღვთისმეტყველი. ყველაფერი დიდი იყო შენში, გარდა ამისა. და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი, მათი მეგობრობის განუყრელობის შესახებ მსჯელობს ძალიან მნიშვნელოვანი თარგმანი აქვს ეფრემს გაკეთებული. ესე იგი, მეგობრობას რო შეჰფიცებს ბასილს საფლავზე, გრიგოლ ღვთისმეტყველი ამბობს ეფრემის თარგმანში და მე თარგმნოთ თანამედროვე ქართულად. ეს რამეს ამბობს, რომ ვგონებდი ვითარმეთ ხორცნი თვინიერ სულთა ცხონდეს ვიდრე ჩემი და შენი განყოფაი. ესე იგი, რას ამბობს, რომ იმასაც კი დაუშვებდი და ვიფიქრებდი, რაც წარმოუდგენელია რეალობაში, მაგრამ იმასაც კი წარმოვიდგენდი და დაუშვებდი, რომ ხორცნი, ანუ სხეული, სულის გარეშე იცოცხლებდა, ცხონდა ამ შემთხვევაში, ცხონებას კი არ გულისხმობს, არამედ იცოცხლებდა. როგორ შეიძლება სულის გარეშე ხორცმა იცოცხლოს, წარმოუდგენელია. ამასაც დაუშვებდი მე, ვიდრე ჩემი და შენი განყოფაი. ესე იგი, სულსა და ხორცს ადარებს ერთმანეთს, რომლის გარეშეც არ შეიძლება სიცოცხლე შენარჩუნდეს, მაგრამ ისიც რო გაყროდა ერთი მეორეს, ამასაც წარმოვიდგენდი. მაგრამ მე და შენი განშორება არანაირად არ იყო ჩემთვის არც მისაღები და არც წარმოდგენილი არასოდეს. აი ესეთი უძვირფასესი თარგმანები და მამები ყავდა მართლმადიდებელ ადამიანებს და მხოლოდ ჩაწნომა გჭირდება ხშირ შემთხვევაში ამ უდიდეს მოძღვართა ნაშრომებში და ეს ადამიანები ხშირ შემთხვევაში ვლინდებიან ჩვენს წინაშე არა რაღაცა სქემა, რაღაცა განშორებული ზიადამიანები, არამედ არიან ჩვეულებრივი ადამიანები, ოღონდ მიღწეული გაღმრთობას, რა თქმა უნდა. ძალიან ხშირად აი ესეთ რამეს ამბობს კიდე თავის ბიოგრაფიულ ლექსში გრიგოლ ღვთისმეტყველი, რომ დამნიშნა ბასილი დიდმა აკურთხა ეპისკოპოსად. სასიმის ეპისკოპოსად, სასიმი ესეთი უმნიშვნელო ქალაქი იყო. სოფელივით რაღაც დაბა. ხა ინტელიგენტი კაცი, პროფესორი, ათენელებს სასწავლიდა ათენში და დანიშნეს ეპისკოპოსად ბასილმა, სასიმის ეპისკოპოსად. ჩავედი იქ და არ მომეწონა ეს ეპარქია ჩემთვის მოცემული. იმიტომ რომ მტვერი იყო, წყალი არ ვარგოდა და ხალხი მდაბიო დამხვდა, მეტყველებაც რო არ იცოდნენ. აი დაახლოებით ეს რა და ერთი წირვაც არ ჩაუტარებია. გაიქცა იქიდან კაცი. მისი სისუსტე წარმოიდგინეთ, აი ხა ადამიანური სისუსტე, ხო? სადაც დაგნიშნავით იქ უნდა იყო. რას ქვია გაიქეცი? მაგრამ მე აბრალებდნენ მეორე მსოფლიო კრებაზე, როცა თავმჯდომარე დანიშნეს კონსტანტინოპოლის პატრიარქად. აბრალებდნენ, რომ შენ სასიმის ეპისკოპოსი ხარ, კონსტანტინოპოლში რა გესაქმება? მე გამოსათხოვარი სიტყვა უთხრა და წავიდა, თითქოს უნდოდა თავმჯდომარეობა და ეპისკოპოსობა. არც ეპისკოპოსობა უნდოდა, არც მღვდლობა უნდოდა, მართალი გითხრათ. მამამისმა დაასხა ხელი და ძალით მე ბასილი დიდმა აკურთხა. და ესეთი მდგომარეობა და თითქოს ესე იგი კათედრაზე აბავდნენ იბავდა საკუთარ თავს და წავიდა და თავის ნაზიანში დაბრუნდა და იქ ბოლომდე წერდა თავის ლექსებს და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ჩამოაყალიბა გრიგოლ ღვთისმეტყველმა ეს არის სამების შესახებ მოძღვრება. აი ყველაზე ნიშანდობლივი მისი მოღვაწეობა, ეს არის სამების გამომთქმელი ტერმინოლოგია. ნუ ესე თუ ვილაპარაკებთ, ახლა დღეს ვერ მორჩები. ღმერთმა დაგლოცოთ, ღმერთმა გაგაძლიეროთ და შეგვაწვიოს ღმერთმა ყველას გრიგოლ ღვთისმეტყველის მადლი. გაიხარეთ.